საღამში დობისა მოკლე დღის მთავარი ამბების შესახებ, რომელზეც მეცხრე ახის საინფორმაციო სამსახური ამწუხებში მუშაობს. გაიყიდა თუ არა ყას ტრანსგაზ თბილისი 900-ზე ექსკლუზიური ინტერვიუ მინდია გულუასთან, რომელიც ადასტურებს, რომ მას თბილისის გაზ გამანაწილებელი კომპანიის შესყიდვის სურვილი აქვს. ოფიციალურ განცხადებამდე ერთი დღით ადრე ის მეცხრე ახთან საუბრობს. Არის თუ არა დეპუტატობის კანდიდატის მიერ 500 ლარის ჩუქება ამომრჩევლის მოსყიდვა. დუშეთის რაიონში წარდგენილი მაჟორიტარობის ნაციონალი კანდიდატი თავადაც არმალავს, რომ ამომრჩევლის ფული მისცა. დაჯარიმება თუ თავისუფლების აღკვეთა სამ წლამდე სისხლის სამართლის კოდექსი ზურაბოტიაშვილისთვის სწორედ ასეთ სასჯელს ითვალისწინებს. რატომ მალავს ნაციონალური მოძრაობა და სახელმწიფო აუდიტი იმ ხუთი პირის ვინაობას, ვინც მართველი პარტიის უკანონო შემომწირველად გამოცხადა? ყადაღა ქონებაზე და მილიონ ნახევარი ლარის ჯარიმა. საყოველთაო კრიტიკის ფონზე მოგელაძის უწყება ნაციონალების საჩვენებელ დაჯარიმებას აწყობს, თუმცა დაჯარიმებულებს ასაიდუმლოებს. 900-ზე ნაციონალური მოძრაობის ტოტალური გატაცება ციფრი 5-ით. ამჯერად როგორ გამოიხატება მართველი პარტიისთვის შეწირული თანხა ციფრებში? 5-ანით კახა ბენდუქიძე და პეტრე ცისკარიშვილი ლიდერობენ. 900-ზე 5-ანებში გამოხატულ რა თანხებს რიცხავენ ნაციონალი დეპუტატები და ყოფილი მაღალჩინოსნები პარტიის ყულაბაში? ეს და დღის სხვა მთავარი ამბები 900-ზე მეცხრე აღზე მე დროებით გემშვიდობით, მადლობა.